ამერიკაში ყოფნა ფოთელმა ემიგრანტმა სახში მწოლი არ რამოდენიმე ამოწყობისთვის სამედიცინო საშუალებების დახმარება გადაწყვიტა, რასაც ჩვენი ხელი დახორციელებს. ეს ქალბატონი ახერხებს იმას, რომ საქართველოს ფარგლებს გარედან დაეხმაროს საქართველოში მცხოვრებ მოწყალ მოსახლეობას. ამ ქალბატონის აქციელი იქიდან გამომდინარე, რომ საქართველოში ასე მცუნარის პანდემია მართლაც რომ დასაბასებელია. საჭირო მცირე სამედიცინო საშუალებები. Да, арнерува ყველა ქალაქში. კანტელობას გისურვებთ, გიოცავს დამდეგშობა ახალგაზრდას გაიგო. მასე მადლობა. მე ჩვენი ოჯახი გემრავლაში. მე წერიადი არ. ფედერალი გამოვა. გაიხარე, კმილო, გაიხარე. მოგწოდებ, რომ გაიღოთ ქალმოქმედება მსგავსი ხალხისთვის. დამდენი ქლის ხარ, ბებო? 98 რამედი. ჩვენ შემოგევლოში შემიტავი. გამარჯობა, ფილო. ფოთელი ყო, მიხარდა, მე ძირველი ფოთელი ვარ და მისი შვილი ხარ. დიდი მადლობა. სულ სიხარული მოგცემოდენ, რა სიხარული ჩვენს ოჯახში შემოიტანეს. ამ ქალბატონის აქციელი იქიდან გამომდინარე, რომ საქართველოში ასე მცუნარის პანდემია მართლაც რომ დასაბასებელია. მინდა მოგიწოდოთ იმისკენ, რომ გაიღოთ ქალმოქმედება. მსგავს ხალხს ჩვენი დახმარება და თანადგომა სჭირდება. დავეხმაროთ მათ.